très bas pas émané. Comment je vois, tu vas te mettre sur le tour d'un débit. Il est sur le tour d'un débit. D'aller gamme, il faut le voir, tu sais, mon idée, sur le chat, il y a des rames, tu vas. Moi, Dimitro, je suis convaincu de ce que tu as dit à Gehar. Mais Arilan Zrebi, je suis un peu de temps. Même si tu as un peu de temps, როგორც ამას შენ ამბობ, მაგრამ გზა ეს არის დიდი აკაკი წერეთლისა. შუა კაცი ვარ უბრალო, არც მიწისა ვარ, არც ცისა. გარემოების საყვირი უნდა იყო კაცი. და როცა შენ გარემოების საყვირი ხარ, მაშინ სიძულვილი შორსაა შენგან. ერთი ჩემი პატარა ლექსი ესე მთავრდება. ვისაც უყვარ ვარ მიყვარს და ვისაც უძულ ვარ არ მძულს. შენ იცი კარგად რომ სიძულვილით ქვეყანა არ აშენდება. ქვეყანა სიყვარულით აშენდება. მაგრამ სიყვარული შემძახებელი კაცისაა. უნდა უცხო ქვეყანას რა ხდება? რა დღეში ვართ? ვინა ვართ? მე როცა შენ მეუბნები საქვეყნოთ რომ ამბობ შენ ხარ პრეზიდენტი. ციც ხელი არ ახლოთ კერძო საკუთრებას, თორე მე თქვენ გაჩვენებ წერს. გავიხარე. მაგრამ ამ დროს შენ ქართველ მწერლებს საკუთრებას ართმევ სასახლეს, რომელიც აკაკი ხოშტარიამ ვანდერძა აჩუქა ქართველ მწერლებს. შეძახება სჭირდება ქვეყანასო. სიმართლის გზით იარეთ, თორე მუდმივი ქვეყანაზე არაფერი არ არის. არ შეიძლება ესე ცხოვრება და უნდა ვიცოდეთ, რომ კომპოზიტორს თავისი სახლი უნდა ქონდეს. არ უნდა დაუხურო ჟურნალის სისკარი, როცა 70000-იანი ტირაჟი იყო მისი, დღეს მისი 155 წელია და მე ვერ ვესწრებ, იმიტომ რომ აქ მოვიდე თქვენთან და ულოცავ. დიდი სიყვარულით, 11 წლის მანძილზე მისი მთავარი რედაქტორი ვიყავი და ხანდახან იციან ხოლმე, რომ ახლა თქვენ ყვირით, ახლა და მაშინ სად იყავით? მაშინ სად ვიყავი და ცის რედაქტორი ვიყავი და ვბეჭდავდი ჭაბუა ამირეჯიბის დათა თუთაშხიას. ან დაწერე ბიჭო, ან დაბეჭდე თუშნო გაკ. მაშინ შეიძლება და მის დაბეჭდვა, მაგრამ მე ჩემი რისკი მქონდა, კაცო და ჩემი კაცობა მქონდა და ვაკეთებდი ამას ყველაფერს. ვერ ხვდებიან ილიამ როგორ შეგიძახა. შენ არა გქონდა მაშინ აწყო და გითრა, აწყო თუ არ აწყალოს მომავალი. როგორ იქნება მომავალი შენი აწყო თუ არ აგან? სამ დროში ესენი არ ცხოვრობენ. მე თავისე კაცი სამ დროში არ ცხოვრობს. ამ პარტავანი კაცი ისე როგორც ნარკომანი დაავადებაა.
შენით შეძენილი, ნებით შეძენილი დაავადება. ეს არის უბედურება. ეს დაღუპავს ქართველ კაცს. აი ეს მარტო ნარკომანია კი არა? ეხლა ნარკომანიას გამახსენ და 300,000, აი თქვენთან გავიგე. 300,000 ნარკომანია საქართველოსიო. ბიჭო, კიდე უნდა ჩაუდო ვიღაცას ჯიბეში? აბა. რამდენი გინდა? 300,000, 300,000. ამი ამათი კურნალობა დაიწყო. რა უნდა, კაცო? უნდათ რომ გაზარდონ ეს ციფრი, რომ უფრო მეტი ფული აქვს. აი ამაშია საქმე და ეს არის საშინელება და როცა სიმართლეს ამბობ, შენ ნუგწყინს ეგ, იმიტომ რომ შენ მე მათქმევნებ სიმართლეს. მე გეუბნები, შენ ეს გააკეთე? მადლობელი ვარ. მაგრამ ესეც გააკეთე. 70% შემშილი ზვარზია. მე კარგად მახსოვს, როგორ უყვიროდნენ ყოფილ პრეზიდენტს ედვარდ შევარდნაძეს და მე მგონი შენს გახსოვს. დაუნიშნე ამდენი უკანასკნელი ლუკმა, ბოლო ლუკმა 15 ლარი შენ შეგიძლია და არ უნიშნავო. უყვიროდნენ, ხო? ბიჭო, იმის შემდეგ 6 წელ გაიზარდა ბიუჯეტი. მე ხარ გეუბნები 6 წელ გაზარდე მეთქი. ბოლო ლუკმა არის 220 ლარი. შენ ამბობ 157-ს. 157 დაუნიშნე. კვდება ხალხი, ხალხი არ არის, წამალს ვერ ყიდულობს ხალხი. საშინელ დღეშია. ეს მე არ ამთქვა? ერთხელ გალაქტიონ ტაბიძემ მეკითხება: "ჩანსუ, ვინ არის პირველი პოეტი საქართველოსიო?" მე ვთქარი გიორგი ლეონიძე მეთქი. შეცბა. რათა კაცო? იმიტომ რომ გიორგი ლეონიძეს რომ მკითხე, მკითხა გიორგი ლეონიძემ რომ მკითხა, ვინ არის, მე ვთქარი გალაქტიონ ტაბიძემ მეთქი. ხო, ორი კარგია, მესამეს ნუ ვიტყვიო. თუ არ შეიძლება ამდენი პირველობა, უნდა იცოდე იმის ფასიც, მეორესის, მესამესის, მეოთხესის და ვაი თუ ის მეხუთე პირველია. კაცმა არ იცის რა, ვინ არის ამ ქვეყა. უნიჭიერესი ერი ხარ, მაგრამ ჩუმად უნდა იცოდე, შენ რო ილიას ქვეყანა ხარ, ბერდიჭაშვილის ქვეყანაც ხომ არა ხარ? აი ესეც უნდა იცოდე რა, ჩვენთვის გუნებაში მაინც, კაცო, თორე იყვირო ამ ქვეყანაზე დედა, ახე ჩვენ ვინა ვართ და როგორები ვართ? ეს არის საშინელება, ეს არის უბედურება. ვაი თუ ისტორია კიდევ განმეორდა, მაშინ რუსის ჩექმა და მისი ტანკი გვერდზე დაგჭება. შენმა ტანკმა თუ აჯობა ქართულმა ტანკმა და ქართულმა ჩექმამ რუსის ტანკს, აი მაშინ ნახე ვინ იქნება ქართველი. ეს არის ჩვენი უბედურება და ამას გადაარჩენს ერთი რამ. შენგან სროლა კი არა, შენგან რა ინდული სიტყვა, რომ შენ იცავ შენ საქართველოს. აი ვინც გესურის, ის არის დედალი, ის არის მშიშარა და მე ყველა ჯარისკაც ვეუბნები აქედან, შულებო, არ გაბედოთ ეგ საქმე, თუ გინდათ ქართველებად დარჩეთ და თუ გინდათ არა ქართველები იყოთ, მაშინ კი ბატონო, მესროლეთ, იმიტომ რომ მე ვარ ქართველი. კი ბატონო, მესროლეთ. მაგრამ უნდა უთხრათ ქვეყანას, რომ ერთობა არის მთავარი. მთავარი ესა, ეს თუ გადაარჩენს ჩვენს ქვეყანას, დღეს ჩვენ აღარაფერი არ აგვაქვს. გარდა იმისა, თუ გვექნება ერთობა. აი, რამდენად საჭირო არის დღეს დაუშვათ ესეთი ტიპის გადაცემა? დაუშვათ, აი დღეს იყო მაღაზიაში ლაპარაკი და აი რამდენად საჭირო არის სხვა პირიქით ცეცხლზე ნავცხვარვას ხავ და ერთმანეთს ხვარ მკიდებთ კიდევ ქართველებს ბაზარზე. საჭირო კი არ არის, ეს არის აუცილებელი. იმიტომ რომ თუ სადმე ჭეშმარიტება გინდა, შეიგრძნო, გაიგო, აქ ხალხი მოდის, ის ხალხი, ვისაც გულის ტკივა. კი? ჟოგი პირიქით ლაპარაკობს. მე რა არის ამაში ცუდი? არც არაფერი. იმან თავისი თქვას, მე ჩემსას ვიტყვი. საზოგადოებას გამოაკ. რა თქმა უნდა, სხვანაირად არ შეიძლება, ამ როგორ შეიძლება შენ დამპადიჟო მოსკიდული პიროვნება. რა აი, შენ ეს უნდა თქვა, შენი ჭირიმე. ამაში იმარჯვებ შენ. ამაშია საქმე რომ მომძანდი განაცვალე და შენ სიტყვა თქვი. გაოცებული დავრჩი, როცა საოცარი დედა, ბრწყინვალე დედა და შვილმა წაიყვანა.